მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მივყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო ასეთ თემაზე. როგორ მოგიმართავთ სამყარო ხელს პირად ცხოვრებაში, საქმიანობაში, ჯანმრთელობაში, თქვენს ჩანაფიქრში. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და აი ეს ოთხი შეკითხვა იქნება დასმული. Пиради ცხოვრება, საქმიანობა, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი. Როგორ მოგემართებათ ხელი სამყაროდან? Пиради ცხოვრებაში, საქმიანობაში, ჯანმრთელობაში და ჯანმრთელობის აღდგენაში და ჩანაფიქრში. ჩანაფიქრის ასრულებაში. Ნახოთ. Ნახოთ, ჩემ მოკარგებო, ახლა სქემის მიხედვით გაიშლება პირველი. პირველი ეს არის პირადი საკითხები. პირველი. ხელის მომართვა პირად საკითხებში. მეორე, საქმიანობა. მესამე, ჯანმრთელობა. და მეოთხე, ჩანაფიქრი თქვენი. Ei, ese. Pirveli. Pirati sagitrebi. Rogor mogemartebat kheli pirat sagitrebshi. Amovida ai ese. Tkveni aktivoba sajiro. Imisatvis rom pirati sagitrebis e ganvitardes rogors tkven gindat. Nakhet tkveni mondomeba tkveni aktivoba. Am aktivobashi moiazreba Diplomatia, სიყვარული, ურთიერთგაგება პარტნიორთან, მიტევება, დათმობა, მოგესმით, ზრუნველობა. Რაც არის საჭირო ორი ადამიანის, ორ ადამიანს შორის ტკბილი ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. Ამისთვის საჭიროა აი ესეთი მონდომება. Მონდომება, რამდენადაც სიყვარული და აი ეს ურთიერთობა ითხოვს ზრუნველობას, ხო? Ზრუნვა სჭირდება. Როგორც პატარა ბავშვი, ისე უნდა მოფერება, უნდა ელოლია ოგრძნობას. Სხვანაირად არ შეიძლება, სხვანაირად გაცივდება. Მუხტი აღარ იქნება და შეიძლება დაშორდეთ ერთმანეთს. Ამიტომ ზრუნველობა აუცილებელია. Ორივე პარტნიორები ერთმანეთზე უნდა ზრუნავდნენ, უნდა უფრთხილდებოდნენ ერთმანეთის გრძნობებს. Მოდით ვნახოთ ახლა აქვე შევეკითხები, ჩავეკითხები უფრო სწორად. ჩავეკითხები. Აქ ჩანს ესე იგი აქტივობა იმისათვის, რომ პირადი საკითხები, პირად საკითხებში შეგეწყოთ ხელი. Ვინც არის დასაოჯახებელი, ვინც ელოდება, რომ მის ცხოვრებაში გამოჩნდეს პარტნიორი. Ვნახოთ. Როგორ ხედავს ტარო აი ამ პერსპექტივას, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდეს პარტნიორი, შევხედოთ. Ქალბატონებისთვის პასუხი. Თქვენი პასუხი ასეთია. Თქვენ თქვენთვის რატომ არის უფრო პრიორიტეტული კარიერა, ფინანსები, მუშაობა? Ხონდა დაასრულოთ ერთხელაც შემოკარგო. Ხონდა იცოდეთ ბოლოს სად უნდა დასრულდეს ამაზე ფიქრი და სად უნდა დაიწყოთ პირად საკითხებზე. Ზრუნვა, ხო? Აი აქ თქვენ ისე ხართ აზარტში, აი ამ ფულის შოვნაში, მუშაობაში, კარიერული რაღაც წარმატების შექმნაში, რომ საერთოდ არ ფიქრობთ პირადი საკითხების მოწესრიგებაზე. Რომ არ ფიქრობთ, შესაბამისად ენერგიასაც არ დებთ ამ საკითხში. Არ ფიქრობთ, ფიქრი არის ენერგია. Რაზედაც ფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. ვიზედაც ფიქრობთ, იქ ვიმყოფებით ჩვენი ფიქრებით. Თქვენ არ ფიქრობთ პირად საკითხებზე, თქვენ ფიქრობთ კარიერაზე. შესაბამისად, იქნება შედეგიც ასეთი. Რაზედაც ფიქრობთ, ის განვითარდება. Ამიტომ პირადი საკითხები, აქ პირველი. Როგორ შეგიწყობთ ხელს სამყარო პირად ცხოვრებაში? Შეგიწყობთ ხელს ისე, როგორც თქვენ უწყობთ ხელს თქვენს პირად საკითხებს. Თქვენზეა დამოკიდებული ეს ყველაფერი, თქვენზე, თქვენი ნაბიჯებით, თქვენი მონდომებით.
დაგავიწყდათ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები რომ ჩვენ თვითონ ვართ, ეს უნდა გახსოვდეთ. მეორე, საქმიანობა. Როგორ მოგიმართავთ ხელს სამყარო საქმიანობაში ვნახოთ. Ძალიან ისეთი მებრძოლი ხართ. Წინააღმდეგობებს არ უშინდებით. Დაბრკოლებები არ გაბრკოლებთ. Ნახოთ აბა. Აი როგორ სიტუაცია ჩანს იცით? Შეიძლება ითქვას რომ აი დამოკიდებული ხართ თქვენ აი ამ ფიქრებზე, აი ამ რაღაცე სპორტული ჟინი გამოძრავებთ თქვენ, რომ უნდა იყოთ წარმატებული, უნდა იყოთ პირველი, უნდა იყოთ ასე ვთქვათ სასურველი პროფესიონალი. გესმით? Პროფესიონალი. Აი როგორც შეიძლება ადამიანი იყოს დამოკიდებული ალკოჰოლზე, ნარკოტიკზე, მოსაწევზე და სხვადასხვა საშუალებებზე, ხო? Ისე შეიძლება იყოს დამოკიდებული ადამიანი მაგალითად ფულის შოვნაზე. ხო გესმით? მუშაობაზე. Თქვენ აქ ჩანხართ, ეს იყო მეორე შეკითხვა, საქმიანობა. საქმიანობაში თქვენ კარიერული წარმატების აი ჟინით ხართ შეპყრობილი. Აი ეს ჟინი პირად საკითხებში რომ ქონოდათ, უკეთესი იქნებოდა. Მაგრამ თქვენ გაქვთ უფრო კარიერაში, ფინანსებში და ბიზნესში. უფრო კარიერული თვალსაზრისით იბრძვით. Კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, რაშიც ჩადებთ ენერგიას, იმას მიიღებთ. კარიერაში იქნებით წარმატებული, მაგრამ სამაგეროდ პირადი საკითხები დაგშევათ განზე. ნახოთ აბა მომავალი. Ერთ წელიწადში როგორ ხედავთ თქვენ კარიერულად, ფინანსურად როგორ ხედავთ? Ერთ წელიწადში. Ერთ წელიწადში. Თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნება, რომ იყოთ ძლიერი, ფინანსურად ძლიერი, კი ბატონო, და იქნებით კიდევაც. Როგორც იმპერატორი ქალი, ისე ჩანხართ თქვენ სადღაც ესე წელიწად ნახევარში. Გაძლიერებული. კომპეტენტური, საზოგადოებისთვის მიღებული. Აი რაღაცა ესეთი. Სადაც მუშაობთ, იქაც პროფესიონალი სპეციალისტი. Რომ გინდოდათ, იქნებით კიდევაც. Შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით თქვენ არაფერი არ გაწუხებთ გარდა ემოციებისა. Ემოციებიდან მოდის ყველა დანარჩენი თქვენი რაღაცა აი სიმპტომები. Გაისინჯეთ ენდოკრინოლოგს, ფარისებრი შეიმოწმეთ, იმიტომ რომ უფრო ემოციური ფონია წინ წამოწეული. ეს ყველაფერი გაივლის, დამშვიდდებით და დამშვიდდება ყველა თქვენი აი ეს რაღაცა სიმპტომები, რაც გაწუხებთ. ეს გულის აჩქარება იქნება თუ ოფლიანობა იქნება თუ რაც იქნება, ეს ყველაფერი გაივლის, ვინაიდან უფრო ნევროზულია ეს. ნევროზული იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ გადაღლილი ხართ. ძალიან ბევრს ფიქრობთ თქვენ საქმიანობაზე, რა იქნება, როგორ იქნება. ნაბიჯების გადადგმაზე. გაგიმართლებთ თუ არა ესა თუ ის ნაბიჯი. Მესამე, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით მინდა შევეკითხო კიდე. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ამოვიდა კიდევაც, აი ჯანმრთელობის კარტი. საჭიროებთ თქვენ, ну, პატარა მკურნალობას. აქ ჩანს უკვდავების წყალი და ასე შემდეგ ენერგეტიკული არხები, რომლებიც არის გასასუფთავებელი, გასაჯანსაღებელი და ყველაფერი ეს მიიღწევა, რა თქმა უნდა, მაგრამ ცოტა დრო დასჭირდება. Თქვენ გჭირდებათ დასვენება აუცილებლად. რაც შეეხება წყალს, ეს არის ემოციები, თქვენი აი ეს მდგომარეობა, თქვენი ჯანმრთელობის პრობლემა არის გამოწვეული ემოციებისაგან. Და ბოლო შეკითხვა, ეს არის მეოთხე შეკითხვა, თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ, სამომავლოდ. თქვენი ჩანაფიქრი.
თქვენი ჩანაფიქრი ხომ არ უკავშირდება ეს თქვენს პირად საკითხებს? Დადგება დრო, როცა თქვენ დაფიქრდებით ამაზე. Მაგრამ იმასაც იგრძნობთ, რომ დიდი ხანია უნდა გეზრუნოთ ამაზე. Ათი წლების წინ ამ საკითხზე, თქვენს პირად საკითხებზე, თქვენს დაოჯახებაზე. Თქვენ იმასაც იგრძნობთ, რომ აი ეს მომენტი თქვენ გაუშვით ხელიდან, როცა ყველაზე კარგი იქნებოდა, რომ თქვენ დაოჯახებულიყავით. Თქვენ გაგახსენებათ ის ვარიანტებიც, რომლებიც გაუშვით ხელიდან. Ის პიროვნებები, ან პიროვნება, რომელსაც უთხარით უარი. Და დაგწყდებათ გული. Მაგრამ არასოდეს არ არის გვიან, ხო? Ვნახოთ აბა პერსპექტივა თქვენი დაოჯახების. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა და ამოდის კვერთხების მეფე. აი ამ კაცისგან თქვენ უნდა გამოძერწოთ, შექმნათ თქვენი მეორე ნახევარი, ბედი. Იმიტომ რომ ეს კაცი შემოდის თქვენ ცხოვრებაში, როგორც აი ისე, იცით როგორ, არასერიოზულად. არასერიოზული ჩანაფიქრით. Მაგრამ თქვენი სერიოზულობით ამას ამ პიროვნებას უნდა შეაცვლევინოთ თქვენზე წარმოდგენა. მოგესმით? წარმოდგენა უნდა შეაცვლევინოთ და სერიოზულად უნდა დაგიდგეთ. Მოდით ნახოთ, აბა რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს პიროვნება თქვენ სერიოზულად დადგება თქვენთან და თქვენი ურთიერთობა მიიღებს სერიოზულ სახეს. Აი აქ ჩანხართ თქვენ ორივე ერთად, მაგრამ ბარიერია თქვენ შორის. Იმედია, რომ ეს ბარიერი აღარ იქნება და უფრო დაუახლოვდებით ერთმანეთს. Ნახოთ. კი ბატონო, არის ამისი შანსი, რომ თქვენ უფრო დაახლოვდეთ ერთმანეთთან. Ეს არის თქვენზე დამოკიდებული და მასზე. Ნახეთ, საკურთხეველიც კი გამოჩნდა. Არის დიდი პერსპექტივა არის. Ესე იგი, ეხლა არ ამგონია რომ იყოს ეს პიროვნება. Ან შეიძლება იყოს კიდევაც. Ამ პიროვნებისგან თქვენ უნდა შექმნათ მეორე ნახევარი. Ანუ უნდა აფიქრებინოთ ამ პიროვნებას უფრო სერიოზულად თქვენზე გესმით. Პიროვნება რომ შემოდის თქვენთან გასართობად, დროს ატარებლად, მაგრამ თქვენ ისე უნდა წარმოაჩინოთ მის თვალში თქვენ თავი, რომ ინანოს ამ ადამიანს ეს ქალი არ არის ის ქალი, რომ გაერთოს კაცი, ხო? ეს ქალი მე გამომადგება როგორც მეუღლე. აი ეს უნდა აფიქრებინოთ. Და მართლაც ნახოთ აბა რამდენად აი აქ საკუთხეველიც გამორსა. Და ნახოთ რამდენად მიიღებთ თქვენ ამ პიროვნებას როგორც მეუღლეს. Როგორც მეუღლეს, როგორ მიიღებთ ამ პიროვნებას. გამარჯვების არკანი ჩანს. Რაღაცა იწყება ახლიდან და ამ პიროვნებისთვის ამდენად მისაღები იქნებით თქვენ. Იცით რა არის ეს ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანში უნდა განავითაროთ აი ეს სერიოზული დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მოგესმით, ამაზე უნდა იმუშაოთ. ამიტომ გამოჩნდა აი ეს არკანი სულ დასაწყისში. მუშაობა გჭირდებათ. აი, მუშაობა თქვენი პირადი საკითხების მოსაწესრიგებლად. აი, სულ დასაწყისშივე ამოვიდა ეს პასუხი, რომელიც აი ეხლა მიესადაგება ამ სიტუაციას. მუშაობა მონდომება, რომ ამ პიროვნებამ თქვენზე იფიქრო სერიოზულად და არა გართობისთვის. Და არა გართობისთვის და უფრო მეტად რომ დაგიახლოვდეთ. მიხვდით ხო? აი ესე. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გასვლა, ტარო საჯარო გასვლა ასე თემაზე. როგორ შეგეწყობათ ხელი პირად ცხოვრებაში? როგორ შეგეწყობათ ხელი პირად ცხოვრებაში? დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი აუცილებელია პირველში თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია ამოდის. ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 5999
5-7-7, 3-4-3. Vimeoreb 5-9-9, 5-7-7, 3-4-3. Damirekit, damimesijet, davtkvat dros saati da tkventvis gavshalot taro, tkvensave shekitkvebze. Tkvenive chartulobit WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, sadats knebavt. Davtkvat dros saati da tkventvis gaishleba taro. Ushualot tkven dasvalt shekitkvebs tarostan. Tkven situatsiaze. Შეიძლება ასეთ სიტუაციაში იყოთ. ჯანმრთელობის საკითხი გაინტერესებდეს, საქმიანობა გაინტერესებდეთ, პირადი საკითხები გაინტერესებდეთ. დასვათ შეკითხვებს და გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. აი ესე გვაფრთხილებს ტარო ჩვენ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.